სასწაული გამოცდილებაა და სასწაული ემოციები არის, რომ გაქვს შესაძლებლობა ერთი გაცვლითი წელი გაატარო სხვა ქვეყანაში და გააზიარო შენი კულტურა და ასევე გაიცნო მათ კულტურასაც და ამასთან პერსონალური პიროვნული ზრდისთვის არის სასწაული გამოცდილება, ასე რომ ვთქვათ. ჩვენი უნივერსიტეტი სტუდენტებს მაქსიმალურად უწყობს ხელს, რომ ჩაერთონ ესე გაცვლით პროგრამებში და ერთ-ერთი კონკურსი გამოაცხადეს Erasmus Plus-ის მიერ დაფინანსებული და ამ პროექტში გავიმარჯვე მოკლედ და ერთ სემესტრს გავატარებ მარტინ ლუთერის უნივერსიტეტში. ყოველთვის მინდოდა, რომ ევროპაში მიმეღო განათლება და გერმანია იყო ერთ-ერთი ქვეყანა, რომელიც ჩემს სიაში ალბათ პირველ ადგილას იყო, რადგან როგორც სამართლის სტუდენტი ჩემთვის მნიშვნელოვანი იყო, რომ ისეთ ქვეყანაში მიმეღო განათლება, სადაც ეს სფერო არის ძალიან განვითარებული. ყოველთვის მსურდა, რომ გერმანიაში გამეგრძელებინა ჩემი სწავლა და ძალიან ბედნიერი ვარ და მოხარული, რომ ესეთი შესაძლებლობა მომეცა. რამდენიმე მოსწავლე მივდივართ საქართველოდანაც და ძალიან ბევრი გავიგეთ უნივერსიტეტის შესახებ თვითონაც და მათი პროფესორების შესახებ და მოლოდინი საკმაოდ დიდია და პერსონალურ და პროფესიულ ზრდაში, რა თქმა უნდა, ეს გამოცდილება ძალიან წამადგება. ჩემი უნივერსიტეტის საგანმანათლებლო სისტემა ზოგადად ძალიან მომწონს, მაგრამ ნუ ევროპაში რომ წავალ, ალბათ იქაურ გამოცდილებასაც გავიგებ. რაც შეეხება ამერიკის შეერთებული შტატების გამოცდილებას, იქ სკოლის გამოცდილება მივიღე და ალბათ სკოლაში უფრო მეტად საგნების არჩევაზე იყო თავისუფლება და სკოლაშიც ამ თავისუფლებას შემოვიტანდი. ახალგაზრდებს ვურჩევდი, რომ მაქსიმალურად იყვნენ მოტივირებულები და მაქსიმალურად სადაც ნახავენ შანსს, რომ ჩაერთონ ნებისმიერ პროექტში, ყველა შანსი გამოიყენონ და თავისი ცხოვრება წარმართონ ისე, როგორც თვითონ სურთ.